Alba Dromovida ნერთიორი ოციტბა გაქცევებზე სხვა სხვადასხვა ბანაკი ისეთი რამეა, რომ თუ კარგად მოეწყო ადამიანი, და ასე კი ხშირად ხდება ხოლმე, ამ ბანაკის მასშტაბებით კარგად მოეწყო. ესე იგი, აქვს საჭმელი სასმელი და შედარებით იოლი სამუშაო, ასეთთაგან იშვიათად რომ ვინმე გაიქცეს. მერე, არ გარბიან ადამიანები, რომლებსაც ცოტავადა აქვთ მიჟილი, ან ბევრი აქვთ მოხდელი და ცოტა დარჩენილი. მაგრამ ასეთთა შორისაც ხანდახან გამოერევა ხოლმე გამქცევი, იშვიათად. მე რომ მკითხო, გამქცევობა საბანაკო სისტემიდან პროფესიასავით რამეა. ეს არის ნეტარი, შეპყრობილი ხალხი, მიზნით შეპყრობილი ხალხი. ხო, იმდენად შეპყრობილები არიან ზოგიერთები, აი ჰამბოხალგათიანისა არ იყოს, რომ გაქცევა მიაჩნია თვითმიზნად და არა გაქცევა იმისთვის, რომ ну, როგორც მინიმუმი არში ეგრეთ წოდებული თავისუფლების პირობებში იცხოვრო. ახლა იმათი რიცხვიდან, ვინც გაქცევა და საერთოდ აწერს ხელს და ვინც ჩადის ამას, დიდი უმრავლესობა არის ახალგაზრდები, 18-19-20 წლის ბიჭები. ესენი ინსტინქტს მიხვდეს. გაუცნობიერებელ, გაუთვითცნობიერებელ ცხოველს ამ ხობებიდან, ბალავრებიდან გასვლის, ამ ტანჯრას გაცილების ინსტინქტს მიხვდეს. უფრო მოზრდილები მიდიან გარკვეული მიზნით და სხვადასხვა უფრო ფრთხილების არიან და მე ვიტყოდი ამ სიფრთხილის გამო უფრო იშვიათათაც თავდება წარმატებით მათი გაქცევის ცდები. ახლა რაღაც საბანკო სისტემაში გაქცევის ძირითად საშუალებად გათხრას მიიჩნევენ, ეგრეთ წოდებული პატკოპი. მაგრამ აქვს ამას თავისი ნაკლი. აი რა ნაკლი, ესეთი გათხრა, გვირაბის გათხრა დიდხანს გრძელდება. და რამდენიმე კაცი მონაწილეობს იქ. ეს უკვე იმის წინაპირობას ქმნის, რომ განთქმა მოხდება. დიდხანს და ბევრი ხალხის მონაწილეობით. მე მაგალითად რამდენიმე გათხრა ჩამევარდა. ვიყავი მონაწილე ამ გათხრების და ჩავარდა ხოლმე ეს გათხრა. ახლა მეორე შემთხვევითი წასვლა. აი ეს შემთხვევითი წასვლები, ეს მართლაც გენიალური წასვლებია. მე თვითონ სამჯერ ვარ გაქცეული და სამჯერვე წინასწარი მომზადებით. ასე ინსტინქტურად, ასე შემთხვევით მე არ წასულ ვარ. ან იმიტომ, რომ ამისი ნიჭი არ გამაჩნდა, რომ სათანადო მომენტში ის ერთადერთი ნახურეთ მეპოვა, სადაც გაძლება კაცი და წავა, ან კიდე უბრალოდ ამ მეთოდს არ ვენდობოდი. ყოველ შემთხვევაში აი ერთი გაქცევა ვნახე ასეთი. იყო პატარა ბიჭი, ბანდერები, სლევკა გვარაც. რატომ ვას კაცო ინვალიდების ბრიგადაში იყო ჩარიცხული? ეხლა ვერ გეტყვი, თვითონ მოახერხა. თუ რაიმე სიმულაცია გასია და თქვა გულის მანკის გამო თუ რაღაცის გამო ინვალიდების ბრიგადაში ჩარიცხეს. მე ახალი მოყვანილი ვიყავი იმ ბანაკში და ამხანაგე მე ფურსა იყო ერთი ნარიაჩი იმის საშუალებით, საშა დავლენძემ, რენოსესიაშვილმა, ბიჭებმა მომაწყეს ამ ინვალიდების ბრიგადის ბრიგადირად. ეს ინვალიდების ბრიგადა არ მუშაობდა საერთოდ. ვიყავით ჩვენთვის გამოკეტილი ამ ბარაკში, ჩვენ ვერ გზნობით ჩვენ
ჩავს. დავდიოდით საუზმე და სადილზე სამხარზე. ეგ იყო და ეგა, ბებერი კაცები იყვნენ, ვისგან შეწგებოდა ახლა ეს ბრიგადა? წინათასე იყო, რომ გაათავებდა ადამიანი ვადას, 10 წელსაც ვთქვათ მოიხდი და მერე მოიყვნენ ამ მაიკუდუკში. ამ გადასაგზავნ განმანაწილებელ ბანაკში. და აქ 7, 8, 9, 10 თვე ხანდახან წელიწად ელოდებოდნენ ხოლმე. სიცოცხლე კავშირი შინაგან საქმე და სამეზოს მეოთხე განყოფილების დანიშნულებას. ანუ სად გაამწესებდნენ თავისუფალი დასახლებისთვის. მერე ჩასვამდნენ ამას თქვათ ვაგონში და წაიყვანდნენ კრასნოიარსკის მხარეში და ამა და ამ სოფელში ამენანს ჩავარებდნენ. იყო და იყო იქ. ეგ მიუხედავად იმისა, ქონდა მას განაჩენი თხმის უფლების ჩამორთმევა და გადასახლება თუ არ ქონდა, სახლში ვერავინ ვერ მოდიოდა ვადადამთავრებული. ძალიან ბევრნი იხოცებოდნენ ამ მოლოდინში. ბევრნი. ეს ბრიგადა საერთოდ ისეთი არასტანდარტული იყო ხოლმე. ხანდახან 100 კაცი შედიოდა შიგა, როდესაც მოიყვანა. აი ამ ბრიგადის ბრიგადირიაც ვერავი. იშვეთა ძალიან გამოყვანდნენ ხოლმე რამე სამუშაოზე. ნუ ისეთ სამუშაოზე. აი ერთხელაც იყო გამოყვანეს კარაგანდაში აი და ბოლო უპრავლენე პეშჩანავა ლაგერი. დიდი ბევრი კორპუსები იყო და ეს ხო სახელმწიფო სახელმწიფოში ამიტომ რომ პოლკოვნიკ ბორისოვს სხვადასხვა ეს არის ყველაზე მდარე ჩინი რომელიც მე სამართველოს ლაგერში სამართველოს უფროსად ვნახე. ეს საერთოდ გენერლები არ იყო. ამ ბორისოვს თავისი ავიაცია აქვს, თავისი ტრანსპორტი, რა თქმა თავისი ჯარი, ნუ წარმოიდგინეთ რა 300,000 პატიმარია სამართველოსთან დაკვემდებარებულ ბანაკებში. 8%-იანი დაცვა. ეს ნიშნავს, რომ მას 24,000 ჯარისკაცი ყავს, ეს მთელი ესე 2.5 დივიზია ყავს. ტექნიკა, ესე ბრონე ჯარშოსანი მანქანები, საძებნელი ავიაცია, ესე იგი პატარა უძვები როა და მე უკვე ვერტფრენებიც კი მიიღეს. Ну, მთელი თავისი ეს პატარა სახელმწიფო სახელმწიფოში და ის ამ ტერიტორიაზე არის ერთადერთი განმგებელი და განმკარგულებელი საქმეებისა. პირადად ემორჩილება გულაგის უფროს ასეთი სამართლოს უფროსი. რა თქმა უნდა, ახლა ამ ყველა სამართლო ეს 14-16 სახლი იყო, გამოყოფილი სახლი. ამის შესაფეთქად წავიყვანეს. Ну, წავიყვანე ერთი 30 კაცი გამოვარჩინე, გავედით. ეს სლივკა ჩემთანარი. შევატყერო ეს სლივკა თვალებს აცეცებს, ესე იგი იყურება, საიდან შეიძლება გაძრომა. ახლა ეგ მათულყარტები, რა თქმა უნდა, არ იყო, მაგრამ საკმაოდ ხშირად იდგნენ გუშაგები. Ну, ისე მოაწესე მათიციან თავისი დასაცავი ზონის ისე მოწყობა, რომ პრასმატრიოებს ესე იგი არეები კარგად იცქირებიან და ძალიან გადასვლა. ხედავ რომ ეს მიჩი კაცო აკადემიით იჭვირდება და ხაცაზე ასეზებს და მესამდღეში ვარ. ახლა მეც გაქცევა მინდა. მოდა. მეორე დღეს ახლა კიდე რომ გავედი გამოვლაპარაკე, გავუტყეთ ერთ წესო აქსეოგია და შევთავაზოთ ასე რომ თუ რომელიმე ჩვენგან იყოს ნახრეც. ესე იგი მეორეს ეუბნება და ერთად გავრივარ და შეთანხმება მოხდა. იმ დღეს ვერაფერი ვერ ვიპოვეთ, ვერ აღმოაჩინეთ, რაღაცა კი იყო ესეთი შესაძლებლობები, მაგრამ მას მოფიქრება შეიძლება და მოვდივართ. ეს არის გზატკეცილი, ასფალტიანი, უკვე მოუყევართ. გავათავეთ სამუშაო დღე. ასფალტი მოგებული გზატკეცილია между новым и старым городом. Новая Караганда, старая Караганда. ჩვენ ნოვა კარაგანდაში გვაქვს საცხოვრებელი ლაგერი და იქ თქვენ მიუყევართ старый караганდიდან, სადაც ამ სამართლოს штаბია. ეს არის მიწაყრილი, საკმაოდ მაღალი. და ამ მიწაყრილზე მოემართება ეს გზა. ამჟამად მე მგონი ეს ქალაქი შეერთებული უნდა იყოს და ერთ წელიას უნდა წარმოადგენდეს, მაგრამ მაშინ ხონგეუბნებით ასეთი წიალი ადგილით იყო გაყოფილი. ეს წიალი ადგილი სიგრძე იყო 700-800 მეტრი.
მოვდივარ თავაც წინ მოდიან ავტომატჩიკები, გვერდებზე მოხვდებიან, უკან მოდიან ძაღლებით, რაღაცებით. ეს ნიუკა ჩემ გვერდზე დგას, ზაფხულია. გამყრა მიდაყვი. რა არ მეთქიდა, წინ გაიხედავა თვალებით მანიშნა. მართლაც ძველი ქალაქიდან ახალ ქალაქისკენ მომავალი ზის ხუთი სტიპის მარკის ავტომანქანა დგას, კაბოტები ახტილი აქვს. და ძოლი იქითა მხარედან, ჩვენი მხარედან კი არა, ჩვენ უნდა გავიაროთ. მანქანის მეორე მხარედან შემძვრელი არის მანქანის ქვეში. ნუ მოგვერეკებიან ახლა ესენი ყვირილი ხანხან ისტორიან კიდევაც ეს ძაღლები ყეფენ ერთი მეორე, ეს მაგათ სისტემაა, რომ მუდამ ყურადღება ჩვენი მიპყრობილი იყოს რამეზე და არა იმაზე, თუ როგორ გავიქცე. მერე მეთქი, თვალებით მანიშნა, ჩუმადებავიო. მეთქი, რას აპირებს კაცო ეს კაცი? ეს მანქანა დგას, კაპოტები აღტილი აქვს და შეგორებულია ძოლი მანქანის ქვეშ იქით ამხარედა. ვიჩოჩიალეთ რაღაცნაირად და ასე კიდეზე მივედით ჩვენ ხუთეულში, კიდეზე დავდექით და დარჩა ხუთი ნაბიჯი მანქანამდე, გაიხადა ტელეგრეკა, მომაწოდა, გაიხადა ხალათი, ესეც მომაწოდა, დარჩა მაიკაში. და როდესაც კაპოტს გაუსწორებ, უცბად მოტრელი და ჩარვო თავი იმ კაპოტში, ვითომ რაღაცას აკეთებს. ესე იგი, რა მოხდა, რა ფსიქოლოგიური ეფექტი იყო აქ? ის მომენტი, სწორედ ის მომენტი, რაც ის მიბრუნდა და თავი ჩარგო კაპოტში, დაცვას არ დაუნახავს. დაცვამ უკვე დაინახა, რომ ვიღაც კაპოტში იქეკება. და ალბათ ვერ დაინახა ის მსღოლი, რომელიც იქიდან იყო შემძვრალი მანქანის ქვეში. და აი ესე მშვიდად, წყნარად, ჩვეულებრივად, ნუ თუ სროლა და ძაღლების ყეფა და ეს ერთ სიმშვიდე და სიწყნარეა, გავიარეთ და გავცდით. ერთი სული მაქვს, გავიხედო უკან და ვნახო რა ქნას ლივკამ, წავიდა თუ არა. მაგრამ მეშინია, რომ თვალი რომ გავაყოლო, ესე იგი, რომ გავიხედო, ჩემ გახედვას არავინ გააყოლოს თვალი და უკვე კარგა შორს ვიყავი და ასე ქურდულად მივიხედე და სლივკა იქ აღარ იყო. როგორ ჩანს, ამ მისაყრელიდან ჩაინავარ და ქვევით და წავიდა, წავიდა. უნდა მოგახსენოთ, რომ სულ წავიდა, იმიტომ რომ დაეჭირათ წესისამებრ ბრძანებას აეკითხავდნენ წყობრის წინაშე, რომ ასეთ ესეთ გაიქცა და ასეთ ასეთნაირად დაისაჯა. ახლა მე ტელეგრეიკა და ხალათი მიჭირავს მე ეხლა, იმან მე რაც მომაწოდა, იმიტომ ძირს რო დაეგდო, შეიძლება ვინმე სულელი იტყოდა, ე რაშვებიო, მერე და ჩვენი მწყობრიო გაივლი და უკან ხო მოდიან სალათები და ესე იყო დაინახავე, რა საგდია, რაღაცეებს აიღებენ. იმიტომ მომაწოდა მეც. ეხლა საქმეშია საჭირო, მე არ აღმომიჩინონ ეს. ამიტომ რომ მოვედით ალყაბთან, გავჩერდით, სანამ გააღებენ, ძალიან მშვენივრად ეს ტელეგრეიკა, ეს ხალათი ჩაუშვი ძირს და შემითვალეში გავცეჯე და შევედი და ამითი მორჩა სლივკას წასვლის ამბავი. აი ეს ერთი. მეორე გაქცევა, რომელსაც მე აგრეთვე ასევე გონება მახვილ გაქცევათ არის, მე ვაკუთვნებ, ასეთი იყო. ეს უკვე სხვა ლაგერში მოხდა, იქვე კარაგანდაში, მაგრამ სხვა ლაგერში. გაგვიყვანეს სუნთლად ახალ ობიექტს. ეს არის ტრიალი მინდორი, როგორც საერთოდ ყარაგანის ოლქში არის ტრიალი მინდორი. წარმოგიდგენთ, იმდენად ტრიალი ეს მინდორი, რომ მანქანებით საიგებს მისდევენ და ნადირობენ, მანქანებიდან ნადირობენ. ესე იგი, მინდორში მიდის ვილისები და ისეთ სისტრაფით, რომ საიგას ეწევა. ყოველ შემთხვევაში საიგა ვერ გაექცევა. თქვენ წარმოიდგინეთ, რანაირი უნდა იყოს ამ ტრამალის ზედაპირი, როგორც წორი უნდა იყოს. აი ასეთ ტრიალ მინდორზე გამოყვანეს
для строительства горно-спасательной станции. Много ксене батро, ариан. Сам то машили размеры. А то есть сахара бьет, то есть сатерчунели полигоны бьет. А ну, гадхили шахты бьет. Хелон ми шахта, ну, и мадгилес асац, варпеярелес. Канахшивец. А пил ми шахта, а шахта час, а чанат, а гор вада кето, а гор вадму кето, а пет ке мишин тхоши, и мак тау с хелу бак, мак хаус. Эзай трелит реал миндвей петер бекубит. Мегуканес, ик рад кмон дадз губе арсарапери, гакеде сегет садебули пракосы, арис просека, весац. Шейхонен тэши, санамды шейхонен тэши, ткват. Патимарс, каук этэмэн холма ганак апс. Эз ганак апфиари отх утхэти. Ак хеарайд, ам ганак апсэд ганан. Бадраги дгас, цвэлэби. Да укурэбэн, эса окэакзару лзона, ам ганак апсэ вергад мовил. Да ганак апи шигнит, хэтхэс дамушарва сарму эпс. Агэр твэрис, пракос, ганатиби. А эсэ отх утхэдат. Гарковый территорий с шемоти бавель, да, а гацибурзе, тканандо укуребен, шемоти бавель, атору балахши кациар гадай парошту, магали балахи, сулерте дабалис ройкос, эсунда икос арзалули зонис агмнишнели партовы. Отк кутхедат шемоти були, ам шемона типс, да шемона капс, саэрто таапс холме даахловец, тхутметри, торметри метри сигане. Ханаха ноцис. Чуэнди тонер галакет шемона тиби, кутхе эпши дадгнен салдатеби, агарян борц, данарчени салдатеби, ара улер, гушагеби, ромлен мацуна шетсуалон, эсуа гушагеби, и кваха цаглеби, и кваха отраткунда, тависит куян пхуевит, ну, когда пред гамартули, а бина аптек мозгови, ну, чё это шиг муше опт? Ну, кая сор моздаты, каци варт. Мой танес шуадгис садили, анканит, баланда. А да, гамат садда, шесу нема гада гуй туанес, а пер история, дав садит, баланды ореб ма дайц, аз баланды из дари гебада, ама оба ши кацо сайдан муви да сайдан ара ори вилисит, эрчи. Самхедро упрособа, ану лагерис упрособа, чуен падрячик ебе варт. Ой, жарадра ебе, сеги чуен ауигет, самуша увизган. Караганда шахта строизган. Да меоре лилиши аем караганда шахта строиз мартулеби. Ну, чамо лагдрен, кацо. Ам самхедро бидан, генерал чамо вида эрти. Мере из полковники Барисой, ромелисве вахсен, сеги из Москвидан чамо сули генерали, а мере киде вигац полковники. Ам шахтастроис манкайнда, не стыди ме шахтеби чамовидне шахтастроис мартвелли да, асе шенде да шенде да. Схедвард шуэнда укурэбц. Казо, эти патар бичи икой гаэстонели бичи тамми, оре а. Сацгали, квэшип самда холме махсус. Суэт, галум пули логини кунда сацгав, рага саунт гохба кунда, ра. Икрема дага чуид мэцлиз бичи. Вода, визрака цапат сурда. Шев хеде, тваль чам икара. Вави бигра раса перепскацу. Раша унишнавс амамазахсам, амискацу. Шев унишнавсу ам салдатеб маромелиз дганан, сагушагузе, пири дагест ам галерлепса тавис палконикев шескериан. Сеги, кулис море мистаса им санахаубам салдатиспис хомицит рари галерлеб мойдни. That's what Genetz released Ami. Gachokhda. Kada ichokha es gana tibi. Anu akazaru lizona. Ichokha kide da akhrovi da orasi samasi metri. Meri adga damshudebuli tzavi da da. Skwate shori sanam imat gashales nakhazebidar. Agatsebs laparokobi negerge i shors. Agor shors da sanakhze da akhlo. Agatsebs laparokobi da pchovnen. Там и твалс мне пара, да, он мог оксендро, и сит само да мот мне пара. Имитом рома брзанеба арцау китхат. Агла гатхавда эс садили, замок арзава дадакит, эс генерлеби акари.
Daha da getirem, daha da getirem. Daha da kuşur, daha da tuvalet sert kıl. Akıllı, daha tuvalet mevrit akıllı. Ama son başı izginlerle bile senin çastının sahibini. Tuvalet kadar. Ama izgin tuvalet katsı akıllı. Daha bir maşin yaptı kız gangaşı. Muharrem, kaya yerçi saat fikrimi de gazsuri gangaşı yaptı kız. İmişlerine gaz tamamı sahibini. Alba daya demden ki de var. Sıkayla periyim. Vere periz gandı. Koge bu ne? Sahibini. גם כספתיו וצריב שישי למה שיחודץ, שיחודה בודית הוא עוד שואלץ, אסת טיפס. אסת עצי, כבלה נהריגת חריבשי. כבלה נהריג, הקצב איזה מומזד לבשי, אריס פירוול עצי דגש רבש תרבסי. פירוול שם צדם שואלת. ყველა ფერზე მოდის მაგრამ აი თვითონ გაქცევას ვერ ახერხებს მე მქონდა შემთხვევა ჩვენ თანად მუშაობდა ერთი კაცო სალავიოვი იყო თუ დიკარევი იყო თუ რაღაცა იმის გვარი დამავიწყდა კავშირიც გვირაბი ხუთნე ვიყავი მე შოთა ვორთოიძე რომელიც ამჟამად ანაგაში ცხოვრობს ეს ანაგა არის მე თუ არ ვცდები წითელ წყაროს ანაგა იმიტომ რომ ამ ანაგაში მე ვიკითხე და არ არის და მეთქეს აი წითელ წყაროში ერთი ანაგა არის ვიკითხე მე ვასია და მოიცნა მე ერთი ვალია ბაგდან ოთხი და აი ეს დიკარები თუ სალავიები თუ აი და სყევლოს ღერძმა რუსი ახმახი რუსი ეგა ყარეთ კენჭი და პირველი გასვლა მოუწია ამ დიკარებს მომაგონდება ამის კვალი და მე ნაწერში ჩავასწორებ მეორე არის აი ეს ვასია კუცენკო ახლა მომაგონდა ვასია კუცენკო მესამე მეوار მეოთხე არის შოთა ორთოიძე და ჩამკეტათ არის ვალია ბაგდანი ნუ კენჭი უყარეთ და ესე შეგვიდა გასო აი არამფერი არ უნდა უნდა ლომის დარტყმა და ლომი უნდა უკვე იმდენად დარტყმული რომ გარედან იყურება ვარსკვლავებიანი ცა უკვე ჩანს ნახვრეთში ნუ ერთი ორი სამი მოქნევა უნდა და ხრელი გაჭრილია და გადი ას გაჭრილია ეგ ყველა აკრული ზონების გადაღმა და ხევშია გასული ესე იგი გვეფარება ეს და შეგვიძლია თავისუფლად წავიდეთ ხოდა გასო არ გადის ამოიღო მერე ვასია კუცენკომ დანა იქამდე მივიდა საქმეში დანა ამოიღო და უჩხოლე და კაც გადიხარ თუ არა ახლა მოგეხსენებათ ხრელი ვიწროა აი სწორედ იმდენია რამდენიც ერთ კაცი დაწოლილი შეიძლება გაეწეს გვერდს ვერა უქცევ და ვერაფერს ვერ იზამ არი გარიმდებული ეგრე და ვერ მიდის უკანიდან მესმის ამ დროს ვალია ბაგდანის ხმა სლუშე ზიკარი პრახაზი ato zakolin ivetashim arizrev da druga ambopses vale bagdani romelis tavis drode kievis teatraluli studenti igo slushi ya znal v kieve cheloveka kotoryy byl impotentom naverniaka byl impotentom no u nego bylo ochen khoroshe khobi u nego byla prekrasnaya kolektsiya prezervativov ამას ალბათ ჰქვია იუმორი სახშობელი სცენა.